ბუნებრივი შიში არის, მაგრამ არის ამავე დროს იმედიანი გაწყობა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრ ადამიანს შევხვდით უკან დღეების განმავლობაში ხაშურში მაცხოვრებელს და ვხედავთ ძალიან დიდი იმედი ხვდებიან ბიძინა ივანიშვილის მოსვლას და საოცრად დიდი იმედი გაჩნდა, რაც მიეხმარება მოსახლეობას, რომ შიში დაძლევს, რომელსაც ხელისუფლება ნერგავს. რაც მთავარია, ჩვენ ველოდებით ძალიან ბევრ ადამიანს შიდა ქართლის მოსახლეობიდან და ხაშურიდან ძალიან ბევრი წამოვა, ჩვენ გამოვყვებით იმ ადამიანებს, ვინც ხაშურიდან ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრაზე წამოვა. საოცარი ხალხი ცხოვრობს აქ. საოცარი განწყობა, ძალიან თბილი. 25-ზე მეტი შეხვედრა ჩავატარეთ და ყველა შეხვედრა იყო ძალიან კარგი. ჰქონდა უშუალო კონტაქტი მოსახლეობასთან დამყარებული. უმთავრესი ჩვენი მოვალეობა, ბატონი ივანიშვილის ქართული ოცნების კოალიციის არის ის, რომ რაც შეიძლება სწრაფად დავასახოთ საზოგადოება, გაუჩინოთ მათ შემოსავალი, გაუჩინოთ უკეთესი მომავლის პერსპექტივა, იმედი დაუბრუნოთ ხალხს. აი რაც არ უნდა ხელისუფალმა ცადოს, ნიღბიანმა ანტენები დააყადახოს, აზრი დააყადახოს და ზოგადად თავისუფლება დააყადახოს ამ ქვეყანაში. ფაქტია და ხედავთ რომ არავის არ ეშინიათ აბსოლუტურად ყველას, ვისთანაც მივედი და გაზეთი შევთავაზეთ ქართული ოცნების, დიდი სიხარულით აიღეს და ეს არის მაგალითი გამბედაობისა, მაგალითი ინფორმაციის თავისუფლად მიღების სურვილისა და მაგალითი ზოგადად იმისა, რომ ამ ქვეყანაში დემოკრატია უნდა განვითარდეს. ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები იყო ყველა სოფელში, სადაც კი ჩვენ ვიყავით, შევედით და შევხვდით მოსახლეობა, როგორც ხედავთ, ხალხმრავლობა ყველა რაიონში და ყველა სოფელში, ინტერესი არის ძალიან დიდი. ინტერესი არის დიდი, ნდობა არის დიდი. ის ტენდენცია თავისუფლებისკენ სწრაფვა ადამიანების, ამას ვერაფერი ვერ დაუდგება და ამის დასტური იქნება და გაგრძელება იქნება ოზურგეთისა, იმერეთის, თბილისის, გორის აქცია და ქართლში ეს არაჩვეულებრივად იციან თვითონ ქართლელებმა, იმიტომ რომ ძალიან დიდი გაჭირვების ფონზე ძალიან დიდი იმედიც არსებობს. ჩვენ დაახლოებით 4 საათისთვის მოახდენთ ქალაქიდან ორგანიზებულად გასვლას. მინდა გითხრათ, რომ სურვილები ძალიან ბევრი არიან, მაგრამ ჩვენ ყველანაირად მსათავართ იმისათვის, რომ ორგანიზებულად მოახდინოთ. რა რაოდენობაც არ უნდა იყოს მოსახლეობისა, ჩვენ ორგანიზებულად მოახდენთ ჩასვლას გორში.